მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწეროთ, რომ არ გამოგხშეთ აი ასეთი ვიდეო გაშლები, ტაროს ვიდეო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის? Ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის. Გაიშლება ოშოძენ ტარო, გაიშლება რაიდერიც და გაიშლება ლენორმანიც. Ინფორმაციას მოგაწოდებთ ორ ვარიანტად. Მოდით აბა პირველ რიგში შევეკითხოთ პირველი ვარიანტისთვის. Პირველი ვარიანტისთვის, ანუ საუბრობთ ეს ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Მოაპყარეთ ყურადღება. Ეს არის ლენორმანის ორაკული. Მე ვეკითხები ახლა. Ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. Როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში? Როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში? თქვენი ბედია. Პირდაპირი მნიშვნელობით თქვენი ბედი, ნახეთ, საქორწინო ბეჭედი. Კარგით, ძალიან კარგი. Შემდეგ კაბა გავაგრძელოთ ახლა. Გავაგრძელოთ. Მისი გრძნობები, მისი ფიქრები. Მისი გრძნობები, მისი ფიქრები შევეკითხოთ რაიდერს. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრები. თქვენს მიმართ. Ჩაფიქრებული ადამიანის გრძნობები, ჩაფიქრებული ადამიანის ფიქრები თქვენს მიმართ. Ამ ადამიანს ძალიან ისეთი წფელი სიყვარული აქვს, წფელი, ერთგულია. ერთგულია, მაგრამ აი რამდენად დიდხანს გაყვება ეს აღტკინება, ასე ვთქვათ, აი ეს გრძნობები თქვენს მიმართ, ეს უკვე სხვა საკითხია. Აქ ჩანს რაღაცა ემოციური გარღვევა, ძალიან ემოციური ადამიანია. Კიდევ გეუნებით, ძალიან ფაქიზი გრძნობებით არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ. Თქვენ გაქვთ ფინანსური მდგომარეობა კარგად, კარგი ძლიერი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ამ ეტაპზე მაინცდამაინც არც კი გაინტერესებთ. Იმდენად კარიერაში ხართ უფრო გადართული. Არც კი გაინტერესებთ მისი გრძნობები, მაგრამ აი ეს პიროვნება, გესმით, ეს პიროვნება ნამდვილად სერიოზულად არის თქვენს მიმართ. ამ ეტაპზე ესე ჩანს, მისი სერიოზული დამოკიდებულება თქვენს მიმართ გრძნობების აი ამ სფეროში. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ახლა. Თქვენი გრძნობები მის მიმართ, აბა ნახოთ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. Იცით, თქვენ გაინტერესებთ მამაკაცი მხოლოდ აი დროებით, როცა გინდათ, რომ მაშინ გინდათ იყოს, გესმით? Როცა გინდათ მაშინ, მაშინ რო იყოს. Თორე ისე სტაბილურად, რომ აი თქვენს გვერდით იყოს და რაღაც ოჯახი, შვილები და რაღაცა, თქვენ დღეს მაგისთვის მზად არ ხართ. Და არც გინდათ. თქვენთვის დღეს არის პრიორიტეტული უფრო საქმიანობა, კარიერა. Აბა ვნახოთ ჩვენ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. პერსპექტივა ამ ურთიერთობის. ეს ურთიერთობა შედგება, ჩემო კარგო. ეს არ არის მაინცდამაინც დიდი ხნის ურთიერთობა. ეს არის ახალი ნაცნობობა, ურთიერთობა შედგება და ვნახოთ ახლა, აი დაახლოებით ესე 3 წელი, 3 წლის ვადაში, აბა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო 3 წლის პერიოდში. ინფორმაცია არის ცოტა არ იყოს პროგნოზი არის უარყოფითი. განცალკევებით დგას ეს პიროვნება და უკვე დაშორებული ამ ურთიერთობიდან. დაშორებული
იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ თქვენ არ გინდათ ურთიერთობის გასერიოზულება, გასერიოზულება. ეს პიროვნება არის გულდაწყვეტილი, განმარტოვებული და ეძებს გზას, რომ ისევ მოახერხოს თქვენთან დაახლოება, მაგრამ დისტანცია არის საკმაოდ დიდი. Ai ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი და კიდევ რა შეიძლება ითქვას აქ. Მე აქ შემიძლია მოვიშველიო ახლა მესამე დასტა, ეს არის ოშო ზენდარო. Და მაინტერესებს უბრალოდ მისი და თქვენი მენტალური მდგომარეობა. Სულიერების განვითარების რა დონეზე იმყოფებით თქვენ და ის. Თქვენ ცალკე და ის ცალკე. Ნახოთ აბა, თქვენი მენტალური მდგომარეობა და მისი მენტალური მდგომარეობა. Რა არის თქვენს ცხოვრებაში პრიორიტეტული? თქვენ ოშო ზენდაროს ინფორმაცია თქვენი მენტალური მდგომარეობა, სულიერი განვითარების რა დონეზე გახართ? Აი შემოკარგო. თქვენთვის უპირატესია მიწიერი, მატერიალური, ხორციელი სიამოვნება. თქვენთვის აბა ვნახოთ ის პიროვნება. ის პიროვნება მენტალური მდგომარეობით, სულიერი განვითარების დონეზე, რა დონეზე იმყოფება, აბა ვნახოთ. ის პიროვნება. Mentalurile განვითარების. Am პიროვნების ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი გარდამავალი ეტაპი. Ეს ეტაპი არის მისი, ეს არის განვითარებადი სული. Პრინციპში ჩვენ ყველანი განვითარებადი სულები ვართ. Უბრალოდ ჩვენ თვითონ ვაჩერებთ აი ამ განვითარების პროცესს. Ეს ადამიანი არის განვითარებადი. Განვითარებადი პიროვნება და აი ეს განსაცდელი რასაც ეხლა განიცდის აი ამ ურთიერთობიდან გამომდინარე ეს განსაცდელი მას ბევრ რამეს დაანახვებს ბევრ რამეს მოხდება მისი სულიერი განვითარება მაღალ დონეზე და მისი ენერგეტიკული არხების გასუფთავება ეთერულ დონეზე ბიოველის დონეზე დიდი ტკივილებით, დიდი სულიერი ტკივილებით მოხდება მისი ბიოველის გასუფთავება მენტალურ დონეზე, აი ნატიფი სხეულების დონეზე. ეს ურთიერთობა მისთვის იყო კარმული. მისთვის არის კარმული თუ ეხლა მიმდინარეობს ეს ურთიერთობა, მისთვის არის კარმული ეს ურთიერთობა. Ხო, აი ესეთი იყო პირველი ვარიანტისთვის ეს ინფორმაცია. Მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. Ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის? Ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის? Ვეკითხებით ჯერ ლენორმანს, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ლენორმანი როგორ ხედავს? Ხომ, დამავიწყდა მე თქვა პირველი ვარიანტისთვის, რომ შესაძლებელი არის, რომ თქვენ დაოჯახებულიყავით, ანუ თქვენ ორნი მოიაზრებით როგორც ერთად, მაგრამ აქ აი თქვენს ურთიერთობაში ისე დავუბრუნდი, ჩემოკარგებო პირველ ვარიანტს. ესე იგი, თქვენს ურთიერთობაში ვნახოთ აბა რა უშლის ხელს თქვენს ერთად ყოფნას. Რა უშლის ხელს, როგორი ენერგიები? Როგორი ენერგიები? Ai ჩემო კარგო, თქვენი მხრიდან ძალიან წინდა უხედავი, ძალიან წინდა უხედავი ნაბიჯები. Თქვენთვის პრიორიტეტულია უფრო კარიერული, მატერიალური, ხორციელი ინტერესები. Ai ნუ ეს დაკავშირებულია ძალიან დაბალ ვიბრაციებთან, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ სულიერების განვითარების შედარებით დაბალ დონეზე იმყოფებით, ვიდრე ის ჩაფიქრებული პიროვნება. Კარგით, ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, დავიწყე და ისევ პირველ ვარიანტს დავუბრუნდი. Ესე იგი, მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Საუბრობთ, ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის? Ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის? Ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის? Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ლენორმანი? Აბა ვნახოთ, პირველ რიგში შევეკითხოთ. ლენორმანს მოაპყარეთ ყურადღება.
Vinhart tkven chapikrebuli adamianistvis. Vinhart tkven chapikrebuli adamianistvis. Interesia chavartnili es pirovneba da a interesebs tkvenze bevri rame. Შეიძლება ითქვას, ისეთ ინტერესია, რომ იქ სოციალურ ქსელებშიც კი დაძრება, ასე ვთქვათ, თქვენს მეგობრების გვერდებსაც ათვალიერებს. Მოგეთ აინტერესებს ყველაფერი, თქვენი კომენტარები, თქვენი აზრები და აქვს სხვათაშორის იმდენად დიდი ინტერესი, რომ ამ შემთხვევაში ისევე როგორც პირველ ვარიანტში, მის ინტერესი დაკავშირებულია თქვენთან მიმართებაში სერიოზულ გრძნობებთან. Სერიოზული ჩანაფიქრები აქვს თქვენთან მიმართებაში. Აბა ვნახოთ შემდეგ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Am პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Აქაც ჩანს დუმარებაში ყოფი ადამიანი და ფიქრებში ყოფი ადამიანი. Მას ცხოვრებაში აქვს ორი არჩევანი, ეხლა გასაკეთებელი ამ ეტაპზე ორი არჩევანი. Არჩევანი ვერ გაუკეთებია ვერც ერთზე, ვერც იქით, ვერც აქეთ. Და მთლიანად არის ემოციებში ჩაფლული. Აქ ჩანს რაღაც თითქოს ურთიერთობიდან გასული ადამიანი და ეს არის მისთვის ტკივილიანი ურთიერთობა. Ტკივილიანი. Აბა ვნახოთ ახლა თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ. თქვენი დამოკიდებულება. Ეხლა დამოვიწყდა შემეხსენებინა, რომ ვისაც ვის სიტუაციასაც მიესადაგება, აი მისია ეს გაშლა, მისი იქნება. Ანუ თქვენი გრძნობები ახლა მის მიმართ. Თქვენი გრძნობები. Თქვენ ხართ აი ასეთნაირად, რომ არც გიყვართ და არც გძულთ, იცით? Აი ხასიათებს უსწორებთ, ცვლით აზრებს, ერთმანეთს ესაუბრებით. Თითქოს ყველაფერი კარგად მიდის, ყველაფერი. Მაგრამ თან ამავე დროს ვითარდება ეს ურთიერთობა. Მისთვის ეს არის უფრო ტკივილიანი ურთიერთობა, გესმით? Ჩვენ საუბრობთ ესე იგი მასზე. Რამდენადაც თემატიკა, ჩვენი საუბრის თემატიკა არის ასეთ: ვინ ხართ თქვენ ჩაფიქრებული ადამიანისთვის? Მისი დამოკიდებულება თქვენთვის არის, ესა თქვენი დამოკიდებულება მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მას აინტერესებს თქვენი პიროვნება, თქვენთან ურთიერთობა. Აბა ნახოთ მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ. Მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ არის ძალიან ფრთხილი, ძალიან ფრთხილი. Კიდევ გეუბნებით, გაგვირდებათ, აქვს დიდი სურვილი. Აბა ვნახოთ ჩვენ ახლა, მე მაინტერესებს პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი ნახეთ პერსპექტივა. ამოდის აი აქ ესეთი არკანი, რომელიც არის ურთიერთშესწავლის პერიოდს გადიხართ, გესმით? Რაღაცა ტრანსფორმაციის, რაღაცა გზა არის. Ეს არის ნელი გზა, ემოციებით სავსე გზა. Მაგრამ ეს ემოციები არის, როგორ იცით, უფრო მეტად ის არის დაინტერესებული, უფრო მეტად ტკივილიანი გრძნობები აქვს იმას ჩაფიქრებულ პიროვნებას. ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. Მაგალითად ვნახოთ ერთი წელი, ერთი წლის ვადაში ვნახოთ. Ერთი წლის ვადაში თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ჩემო კარგო, ჩანს ასეთი რაღაცა. თქვენ ისეთი გრძნობები არ გაქვთ, როგორც მას უყვარხართ, თუმცა თქვენს გაქვთ რაღაც, აი ესეთი ნუ მიჩვევა არის თუ რაც არის, ყოველ შემთხვევაში თქვენ კარგად გრძნობთ მასთან თავს. Და იცით რა არის? საკმარისია ის გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და მე მიხვდებით ვინ დაკარგეთ. გესმით? Სანამ თქვენთან იქნება და სანამ თქვენთან არის, მანამდე ვერ აფასებთ მის გრძნობებს, მის პატივისცემას, მის თანადგომას. სანამ თქვენთან არის, ვერ გრძნობთ ამას. საკმარისია დაიწყოს გასვლა და ეს უკვე იმდენად შესამჩნევი იქნება თქვენთვის. Შეიძლება ითქვას, აი კოშმარად იქცეს თქვენი ცხოვრება. ამიტომ იცით როგორ მეუდექით ამ საკითხს, რომ უფრო მეტად დააფასეთ, გესმით, მისი პიროვნება.
მისი პიროვნება უფრობნეთ და დააფასეთ. აბა ვნახოთ, ის პიროვნება თქვენთვის რა არის. ის პიროვნება არის თქვენთვის აი ესეთი. Შეიძლება ითქვას, მას არ აინტერესებს, მაინც ამაიც ეს ხორციელი სიამოვნება. Არ აინტერესებს, მას უფრო სულიერი თანადგომა შეუძლია ამ პიროვნებას. სულიერებასთან უფრო ახლოს არის. Აი ესეთი პიროვნება ეს. Ჩაფიქრებული პიროვნება. Და ეხლა მე მაინტერესებს, მოდით ხო. ერთი წლის ვადაში ესე იგი ეს გამოჩნდა. Მოდით ნახოთ რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობის განვითარებას ორი წლის ვადაში. Პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება უკვე იყურება სხვა მიმართულებით. Ანუ თქვენ თვითონ გააკეთეთ დასკვნა, რომ ეს პიროვნება იყურება სხვა მიმართულებით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ მივიწყებული ხართ. გესმით? Ამიტომ ნუ დაკარგავთ ამ პიროვნებას. Ტაროს რჩევა არის ასეთი, როგორც ხედავ. Მოდით ახლა შევეკითხოთ მენტალურად სულიერი განვითარების ხრივ, ის რა დონეზე იმყოფება და თქვენ რა დონეზე ვწადებით. აბა ვნახოთ, მენტალურად სულიერი განვითარების დონეები. გავიგოთ. აქ დაგვეხმარება ოშოძენ ტარო. Მოაპყარეთ ყურადღება. თქვენი მენტალური მდგომარეობა. თქვენ უნდებით თითქმის ფიქრს, რომ რატომ ხართ მარტო, როდემდე უნდა იყოთ მარტო, ამ წუხარებაში ხართ, გესმით? აი, შეიძლება თქოს, მთელ დროს ატარებთ აი ამაში, რომ და თქვენი გონება, თქვენი აზრები მიდის აქეთ, რომ უკვე დროა, რომ არ იყოთ მარტო. მაგრამ რა ხდება ეხლა? თქვენზედაც არის დამოკიდებული, ხო, ეხლა რატომ ხართ მარტო? ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას და ჩვენს მარტოობასაც და ჩვენს დაწყვილებასაც. გარკვეულწილად ჩვენი დიდი როლია ამაში. მოდი ნახოთ ეხლა მისი მენტალური მდგომარეობა. აი ნახეთ. მისი მენტალური მდგომარეობა. ამ არკანზე არის წარმოდგენილი ბუდა. ეს არის აღმოსავლურ სამყაროში, ისე როგორც ქრისტიანულში იესო ქრისტე. Ანუ ესე იგი ბუდა, რომელიც ასოცირდება სულიერად განვითარებულ ადამიანთან. გესმით? რომელიც აცნობიერებს ბევრ რამეს, იმაზე მეტს, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ, რომ გააცნობიეროთ. უფრო მეტი ხედვა, მესამე თვალი განვითარებული. ის ხედავს უფრო მეც თქვენში, ვიდრე თქვენ ხედავთ, გესმით? მისი ეგო, მისი ქვეცნობიერი უფრო არის განვითარებული. ამიტომ მეორე ვარიანტში ჩემოკარგო, მე მგონი პირველ ვარიანტშიც იგივე ამოვიდა, რომ ეს პიროვნება არ არის დასაკარგი. და მე ვხედავ ამ ორი ვარიანტში, აი თქვენ ხედავთ როგორც ადამიანს, რომელიც ვერაფასებს ურთიერთობებში პარტნიორულ ერთგულ დამოკიდებულებას. აი ეს არის შეცდომა. აი ასეთ დროს კარგავენ ხოლმე ბედს. Და მე რეიტყვიან, რომ აი მარტო ვარ და რატო დავრჩი მარტო და მე არ ვიმსახურებდი მარტო დარჩენას და ხომ გესმით ჩემო კარგო? შეიძლება შეცდომა განაპირობებდეს ჩვენს მომავალს. საბედისწერო შეცდომა. თქვენ ცხოვრებაში რომ შემოაღებს კარს ბედი, მას კარები არ უნდა მიუჯახუნოთ ცხვირწინ. ჯერ აწონ დაწონეთ, იქნებ ის არის ის ჭეშმარიტი ადამიანი, რომელიც თქვენ გვერდით დაგიდგებათ, რომელთანაც გეყოლებათ შვილები, ოჯახი. Ნუ შეაფასებთ იმას იმითი, რომ აი ნახე რა შარვალიაცვია და დედა რა კურტკა ეცვა, ეს როგორ ეცვა, ვაიმე რა წარბები აქვს, ეს რა არის. აი არიან ესეთი ქალები, რომლებიც აი ძალიან ისეთ რაღაცებს უყურებენ. თუ წარბები აქვს ჩემო კარგო, ესეთი აფონჩილი თქვენ მოაჭერით, თქვენ უთხარით, რომ აი ეს უნდა მოწესრიგდე. იცით რა არის? მოდით აი ასე შევთანხმდეთ, რომ ფიზიკურად ნუ შეაფასებთ ადამიანს, ფიზიკურად. თუ ეშველება ამ ფიზიკურს, გესმით?
გარეგნობაზე მაქვს საუბარი. Ასე რომ, აი, ასეთ შეცდომებს ნუ დაუშვებთ რა, ჩემო კარგებო. Ნუ დაუშვებთ ასეთ შეცდომას ფიზიკურად და ჩაცმულობით, ნუ შეაფასებთ ადამიანს. Შეიძლება ასე ხელიდან გაუშვათ ისეთი მამაკაცი, ისეთი ბედი, რომ აი მერე ძალიან ინანოთ. Შეიძლება ეს მამაკაცი მერე სხვა ქალის ხელში დადგეს, აი მაგარი კაცი, მაგარი ქმარი, მაგარი მეოჯახე კაცი. Da, amitom, mere uke, sinanule uke guiani ikneba. Ai, zane gami gzeu da ehles, beuri saubari, ragaț, tkventan saubari mi-e gvar scholme, be ver kredavt, magram, cira, armo sahuit kredavt, gesmit, armo sahuit mi-e vgrzno prom, zalean beuri mi-e ureps. Da mes, momcons, tam siamon, zahat snerat, megobrebat ktulit, tkven uke. Masa vgrzno progor mismend, Da, rom, tkvens ksiamonobt chemi mosmena, iseve rogorc me memsiamonobs aise tkven tkventan saubari. Mokle da konkretulat iseti iqo chveni dghevandeli tema, vinkhart tkven chapikrebuli adamianistvis. Aiset informatsia miviget, isegi gavshalet samive dastas shevekhet, es iqo Lenormani, Osho Zendaro da Raiderits. Ცოცოტა პასუხები მივიღეთ აი ამ სამსამი დასტიდან. Მინდა გისურვოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა პირად ცხოვრებაში და აუჩქარებელი ნაბიჯების გადადგმა, გესმით, აუჩქარებელი დასკვნების გაკეთებისგან, რომ თავი შეიკავოთ და უფრო მეტად რომ იყოთ დაფიქრებული და დაკვირვებული, რომ არ დაკარგოთ ბედი. Აი ეს არის თავი, არ დაკარგოთ ბედი. Torem, ertxel tu dakargavt, orjel tu dakargavt da samjer tu dakargavt aset pirovnebas, uke mere uke iketeba, icit gzebi, iketeba. Imitoro samparo pikrobs, katso, me vugzavni, vugzavni ertxel, meoret, mesame da am adamians ar unda da ra gavaketo da iketeba mere is gzebit da tkvens tslebi gematebat, imis is sharmits uke agar agakt is akhalgazrduli sharmi da uke agar moszonkhat am meore nakhivrebs shemokargo esea zverdebit. Rats upro asakshi shedis adamian upro znelat mosatsqonebi vart uke. Rats vizat esea. Moklet აი ესე გისურვებთ შემოკარგებო რომ სწორი ნაბიჯები გადაგედგათ. Სწორი ნაბიჯები, დაკვირვებული და დაფიქრებული ნაბიჯები, იმიტომ რომ ადამიანი ქვეყნად მოდის იმისათვის რომ დაწყვილდეს, გამრავლდეს, გამრავლდეს. Ჩვენი მისია არის ეს, გამრავლება. შვილები ყავდეს, ოჯახი ყავდეს და სიყვარულში ვცხოვრობდეთ. სიყვარული და ურთიერთგაგება. Აი სულ ეს იყო დღეს ჩემი სათქმელი, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის უბრალოდ შუამავალისთვის, ტაროლოგისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის და სრულიად ტაროს არხისთვის, მისი წარმატებისთვის და მისი წინსვლისთვის. Გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობას. Მომავალ შეხვედრამდე.